დღეს ბათუმი ჯგუფ შავნაბადას და თბილისის გოგონათა გუნდს ერთდროულად უმასპინძლებს, რა თქმა უნდა, ისინი დილის ტალღის ეთერს მიღმა არ დავტოვეთ და ახლა გადაცემაში სტუმრად გვეწევნენ. ჩვენთან არიან შავნაბადას ხელმძღვანელი დავით ცინცაძე, ჯგუფის წევრები ომარ ბურდული, ლაშა ბედენაშვილი და მოწვეულის მუსიკოსი გურამ გელაძე. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. დღეს გაქვთ დაგეგმილი კონცერტი. მოდი ამ კონცერტით დავიწყოთ. ერთი წლის წინ გაჩნდა ეს იდეა. დიახ. და ბათუმში, იგივე დარბაზში ჩვენ ვიყავით ჩვენ მეგობრის მხარდასაჭირად და აი მაშინ გაჩნდა ეს იდეა რომ რაღაც გაგვეკეთებინა ერთობლივი და ერთის მხრივ ექსპერიმენტულ კონცერტს ვეძახით ამას და ალბათ ასეც ვქვია სწორი ფორმა იქნება ვინაიდან ხალხური სიმღერის შემსრულებლები ვასრულებთ ისეთ ნაწარმოებებს როგორიც არის ყანჩელი, კვერნაძე, ლაღიძე და როგორ მიიღეთ ეს გადაწყვეტილება? აი აქ მივიღეთ გადაწყვეტილება, იმიტომ რომ პროგრამაში იქნება კეჭაყნაძეც, ვინაიდან მე ვფიქრობ, რომ და არა მარტო მე მუსიკოსები ზოგადად კეჭაყნაძის მუსიკა ეს არის რაღაც იშვიათი მოვლენა მსოფლიო მუსიკისთვის და ყველაზე კარგად არის შერწყმული, შეიძლება ითქვას, ამ ქართულ კომპოზიტორებში ხალხურის და კლასიკურით, უკვე კლასიკური მუსიკა შეიძლება დაერქვას ამას. ეს არის საგუნდო აკადემიური მუსიკის ჟანრი. და ძალიან რთულია ხალხურმა შეასრულოს ეს ჟანრი. თუმცა ჩვენ ამას ვასრულებთ გოგონებთან ერთად, ერთობლივად, სოლისტები იქნებიან შავნაბადას წევრები და პირიქითაც გოგონები შეასრულებენ ხალხურ სიმღერას. ცხადია ჩვენ ერთობლივი შესრულების დროს ყოველთვის იქნება გოგონებიდან ჩვენთან შემსრულებელი სოლისტი. სცენაზე ვფიქრობთ, რომ საინტერესო იქნება, როდესაც 50 ადამიანი, 55 ადამიანი ერთად შეასრულებს ამ აკადემიურ საგუნდო მუსიკას თუ ხალხურს. ასევე უნდა ითქვას იოსებ კეჭაყმაძის ოჯახის მიმართ მადლობა, ვინაიდან გარკვეული შეზღუდვებია მის ნაწარმოების შესრულებასთან დაკავშირებით და ამ საავტორო უფლების მინიჭებასთან დაკავშირებით ჩვენ ხვდა ბედნიერება წილად რომ გვაქვს შევასრულოთ შესრულებას პირიშოერსები, იქნება ხალხური მუსიკიდან ისეთი ნაწარმოებები, როგორც არის 1914 წლებში აღდგენილი და ჩაწერილი ბრიტანეთის არქივში დასული ხალხური სიმღერები. ეს სინთეზი და ეს კომპოზიციები, რომლებიც ჩამოთვალეთ, პირველად სრულდება აქ თუ უკვე იყო ესეთი შემადგენლობით ესეთი შემადგენლობით არამც თუ ბათუმში, არამედ რომ მოვიკითხე ვერანაირ დამსახელა, არამც თუ ეს სიმღერები, არამედ ესეთი ტიპის ექსპერიმენტული მუსიკაც ვერ გავიხსენეთ, სადაც შეიძლებოდა ქალთა ან გოგონათა აკადემიურ გუნდს შეესრულებინა ვაშთა ხალხური სიმღერის გუნდთან ერთად ის მუსიკა, რომელიც მისთვის ბუნებრივი არ არის და პირიქით, იმიტომ რომ გარკვეული გერის კულტურასთან არის ურთიერთობა, საგუნდო მუსიკაში, თუნდაც მათთვის ხალხურ შემოქმედებაში და ძალიან საინტერესო იქნება ჩვენ უკვე გავიარეთ რეპეტიცია, გვქონდა ამის შესაძლებლობა გენერალური რეპეტიცია, ჩვენ თვითონ მოგევსმინა და არ გვექვა როგორც კონცერტი. თუმცა აუდიტორიის წინაშე და ბათუმელი მსმენელის წინაშე განსაკუთრებულად საინტერესოა. ამ რეაქცია იქნება, ვინაიდან ბათუმი ვფიქრობთ, რომ არის ერთის მხრივ კულტურული ცენტრი, უშინოდ საუბრობთ ამასთან დაკავშირებით, რომ ეს არის ქალაქი, sadაც არა იმიტომ, რომ დღეს ბათუმში ვართ, სადაც უცხოეთის თუ შიდა მიგრაციები განსაკუთრებულად თავს ხდის, აქ არის კულტურის მრავალფეროვნება, მთის ზღვის თუ ბევრი ისეთი რაღაც ესთეტიური ღირებულებებია და კულტურული, რომელიც გარკვეულწილად რაღაც სხვა ესთეტიკას უჩენს მსმენელს. ამიტომაც ძალიან საინტერესოა ჩვენთვის ბათუმში და რომ არა აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის განათლების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს მხარდაჭერა ბათუმის მუსიკალურ ცენტრთან ერთად ამას ვერ შევძლებდით და არ შეიძლება არ ითქვას თქვენი ტელევიზიის მიმართ მადლობა, ვინაიდან თქვენი ტელევიზია არის მთავარი მედია მხარდამჭერი აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებელი გადაიღეს და შემდეგ. ასია ჩვენი მოყურებელი თქვენგან ელოდება სიმღერასაც. შეგვისურვებთ რამე მიუხედავად იმისა, რომ ყველანი არ ახართ ჩვენთან სტუდიაში ფიზიკურად ვერ დაეტევოდით, მაინც იქნებ შემოგთავაზებთ. ჩვენ შევასრულეთ ისეთ ნომერს, რომელიც განსხვავებულია ვიდრე ის კონცერტი, რასაც დღეს აღამოსელოდები, ანუ მაქსიმალურად გვინდა რომ მაქსიმალურად ექსპერიმენტალური ესეც. მაქსიმალურად არ შევასრულოთ ის ნაწარმოებები, რომელიც იქნება გასაგებია. მასპინძელს ამხიაროს გურულ საღინო სიმღერას შემოგთავაზებთ. იქ ჩვენს ეთერს. მასპინძელს ამხიაროს საიდა
აღარც მინდა რომ ეს რაღაც სიტყვებით გავაგრძელო, რაღაც იმდენად კარგი იყო ეს ყველაფერი და დავარღვიე ეს სიჩუმე შემდეგ. ხო არ გეგმავთ სწორედ აი ამ შემადგენლობით ზუსტად იგივე კონცერტის სხვაგან გაკეთებას? ჩვენ იგივე კონცერტის სხვაგან გაკეთებას ვფიქრობთ და ეს კონცერტი უნდა ჩატარდეს თბილისსა და ქუთაისში. ძალიან გვინდა რომ ჩატარდეს ამ ქალაქში თბილისში რაღაც იკვეთება როდის ჩატარდება საუბრობთ შემოდგომისთვის ალბათ აი ქუთაისთან ჯერ ლაპარაკების პროცესია და ვფიქრობ რომ ეს არის კონცერტი რომელიც აი თავისი ექსპერიმენტით ერთგვარად ყველანაირ მსმენელს აძლევს იმ საშუალებას რომ ქართულ რეალობაში და არა მხოლოდ ქართული ევროპული საგუნდო მუსიკის და ქართული ხალხური სიმღერის ნატურალიზმი რაღაც ერთიანად აღიქვას თუნდაც იმით რომ დღევანდელ კონცერტში ჩვენთან ერთად მონაწილეობას მიიღებს ბატონი გურამ ბერიძე, რომელიც არის თქვენი კუთხის, თქვენი ქალაქის მკვიდრი, ის გახლავთ იშვიათი ოსტატი ჭიბონის, მას ვისაც იზიდავს გამორჩეული რაღაცა ეთნოფორთან შეხვედრა. ბატონი გურამი იქნება. აჭარის სახელმწიფო ანსამბლის დაამშვენებს დღევანდელ ჩვენ კონცერტს, იქნება ტანგო აკადემია თბილისის წარმომადგენლების, რომელიც ლიბერ ტანგოს შეასრულებენ აკადემიური გუნდის შესრულებასთან ერთად. მრავალფეროვანია ამ თვალსაზრისით, იქნება ჩვენი მეგობრები, რომლებიც არიან თბილისიდან, თუმცა გარკვეული ინსტრუმენტული დამატებისთვის დავემატეთ ეს შემადგენლობაც და ვფიქრობ საინტერესო კონცერტი იქნება, ყველანაირ სპექტრს მოიცავს და ფერები უამრავი იქნება ამ კონცერტზე. და რადგან ესეთი მასშტაბურია თქვენი კონცერტი, ხომ არ გეგმავთ კიდევ უფრო მასშტაბური გახადოთ იმ თვალსაზრისით, რომ გასდეთ საქართველოს ფარგლებს და სხვა ერთსაც წარმოუდგინოთ ჩვენი კულტურა. ამასთან დაკავშირებით არ ვისაუბრია, სიმართლე გითხრათ, მხოლოდ ერთხელ შევეხეთ ამ საკითხს, იმიტომ რომ ბერლინის გუნდი, რომელიც სექტემბერში სტუმრობს ან სამშაბათს თბილისში, ალბათ ერთხელ მოვასმენებთ მათაც და გეგმავთ ნოემბერში ჩასვლას ბერლინში, თუმცა ამ თემასთან ჯერ ეს არის მხოლოდ აი ძალიან სუბუქი იდეის დონეზე, თუმცა ცხადია მას ვისაც უნდა ქართული სამუსიკო კულტურის გაცნობა, მე ვფიქრობ რომ მსგავს კონცერტი ბევრ შესაძლებლობას მიცემს, როგორც კლასიკური საგუნდო მუსიკის, ასევე ხალხური მუსიკის ერთიანად გაცნობის თვალსაზრისით და ამ კონცერტის ყველაზე ასე ვთქვათ რაღაც ერთ-ერთი მთავარი ღირებულება თუ შტრიხი ეს იქნება მარტივად ახსაქმელი კონცერტი იმ თვალსაზრისით, რომ შეგეძლებათ ნახოთ არქაული ხალხური სიმღერიდან ევროპულ საგუნდო მუსიკამდე ქართული საგუნდო მუსიკოს გავლით. ეს იქნება ძალიან საინტერესო შესაძლებლობა, ვფიქრობ, ამიტომ ჩვენ ბათუმის მსმენელს და გარდა იმისა იმ ადამიანებს, რომელიც თბილისიდან ჩამოყვა და გურიდანაც სტუმრობენ ამ კონცერტთან დაკავშირებით, დიდი სიამოვნებით ჩვენ და ჩვენ დილის მაყურებელს აქვს ახლა საშუალება ბატონ გურამსაც მოусმინოს და ჩვენს ერთ-ერთს რა თქმა უნდა გითვალთ თქვენს. დიდი მადლობა უპირველეს ყოვლისა ამ წინვალე ახალგაზრდობას. ჩამობრძანდნენ ასეთი ლამაზი კარგი კონცერტი უნდა გვაჩვენოს დღეს, აჩვენოს აჭარის მომსახურებას. სტუმრებს, რომელიც უშუალოდ მე მყავს ოჯახში, ამერიკიდან მყავს, რუსეთიდან ამჟამად. ეს ალბათ ეს სტუმრები ისიამოვნებენ კონკრეტზე მე ასე ვფიქრობ და დიდი მადლობა კიდევ ერთხელ და მე როგორც აკავლი, მინდა შეგესრულოთ ჭიბონზე, ხორუმისა და განდაგანაის პობური. როდესაც ვფიქრობ, თუ ვინ შეიძლება და ყოფილიყო გარკვეული კონსულტაციების შემდეგ ბატონ გურამზე შევჩერდით თავისი იმიტომ რომ ეს ადამიანი რომელიც თავად ბავშვობიდან აკეთებს იმის ჭიბონს და
იყო მოკლედ. ძალიან დიდი მადლობა. წარმატებას და წინსვლას გისურვებთ, რა თქმა უნდა, და დღეს ძალიან ბევრ მაყურებელს, რაც ყველაზე მთავარია თქვენთვის. დიდი მადლობა.